არისტოტელეს ნიკომაქეს ეთიკიდან არის მერვე წიგნი, მე-13 თავი, ესე იწყება, ეს არის 1162b. ну ეს შრიფტია ეგეთი. როგორც თავიდანვე ითქვა, არსებობს მეგობრობის სამი სახე. არ ვიცი თარგმანია ეს ინტერნეტში ვნახე. მეგობრობა შეიძლება არსებობდეს როგორც თანასწორობის, ისე უპირატესობის საფუძველზე. შეიძლება მეგობრობდნენ კარგი ადამიანები კარგ ადამიანებთან. მეგობრობა შეიძლება სიამოვნებისა და სარგებლობის გამოც. ისინი შეიძლება გათანასწორდნენ როგორც სარგებლობის, ისე ქონების საშუალებით. თანასწორნი უნდა მეგობრობდნენ თანასწორობის საფუძველზე, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში საჭირო იქნება გათანასწორება. უთანასწორობის შემთხვევაში იმან, ვისაც მეტი აქვს, უნდა მისცეს იმას, ვისაც ნაკლები აქვს პროპორციის პრინციპის დაცვით. პროპორციის პრინციპის დაცვით. ეს ისე გამოდის თითქოს სოციალიზმი არის, ესე იგი რა პროპორციაზეა ახლა აქ საერთო პროპორციის პრინციპის დაცვით. პროპორციის პრინციპი, რომელ პროპორციაზეა ლაპარაკი, ხო? თან უნდა მისცეს, ვისაც ნაკლები აქვს, ხო, პროპორციის პრინციპის დაცვით. რუსულშიც, ესე იგი, რუსულშიც არის ეს ფრაზა, მე მოვძებნე ეს რუსულში ეს ფრაზა. რუსულში არის შემდეგნაირად. И поскольку равны сообразно своей уравненности должны быть равны и в чувстве дружбы, и во всем остальном, неравные должны воздавать друзьям пропорционально превосходству. ქართულში როგორ იყო პროპორციის მიხედვით, ხო? იქ რაღაც ისე იყო, რაღაც პროპორციის მიხედვით, ესე იგი რაც ნიშნავს ეს პროპორციის მიხედვით, დავკარგე უკვე კაცო. ხო, და მისცეს, ვისაც ნაკლები აქვს პროპორციის მიხედვით. ეს ცოტა არ იყოს უცნაური, ვისაც ნაკლები აქვს პროპორციის პრინციპის დაცვით. ეხლა ინგლისურშიც ვნახე მე მაშინ და ინგლისურშიც რამდენიმე თარგმანია, რუსულში ერთი ეს თარგმანი ვნახე, მხოლოდ იმაში ინტერნეტში საერთოდ ხოლმე 2-3 თარგმანი აქვს ხოლმე რუსებს. ინგლისურადაც ვნახე 2-3 განსხვავებული თარგმანი და იქაც ესეთი გაურკვევლობა იყო. თავად ბერძნულში არის ესეთი რაღაცა, tous Dionysus, ხოლო ისინი ვინც არ არიანო უთანასწორო, ხო, tous Dionysus, ხოლო უთანასწორთათვის tu analogon tes υπεροχές αποδιδώνε. υπერοχის, ესე იგი, აღმატებულობის ანალოგიის მიხედვით მიეცემოდეს ან გაუნაწილ აპოდიდო ბერძნულად ნიშნავს კიდე განაწილებას, გაუნაწილდებოდეს. მიეცემოდეს კი არ არის აპოდიდონდე, ესე იგი გაუნაწილდებოდეს. აპოდიდო არის მივცემ რა, ვალზე. დინო არის მივცემ, აპოდინო არის გამოვცემ რა, აპო არის ქვემოდან ზემოთ არის, აპო არის რაღაციდან გამოცემდეთ რა, ესე იგი რაღაცას უნაწილებ რა, ესე იგი დიდი ცომის ნაწერვა, ცომი რა პურის ნაწერვა იყო და tkapese რომ აპოდიდო თითოეულს გაუზიარებდე რა, ესე არის აპოდიდო არის. რუსულში როგორ იყო? ხო, ნუ რაც არის. აპოდიდო. ეს არის ნიკომაქეს ეთიკიდან და არის წიგნი, ესე იგი, ეს არის წიგნი არისტოტელის პოლიტიკა ამ შემთხვევაში, მაგრამ არის შესავალი ერთ-ერთი თანამედროვე ბერძენი ფილოსოფოსის მკვლევარის, არისტოტელეს მკვლევარის, ძველბერძნული ესეთი გამოჩენა, საკმაოდ ძალიან დიდი, აი წიგნი ნახეთ რა მხელა, ხო? და შესავალი დაახლოებით არის საკმაოდ დიდი. სხვადასხვა რუსული შესავალი ძალიან დიდია, აი ნახეთ ეს ნახევარი წიგნი.
თითქმის ნახევარწიგნი არის შესავალი. Ну, შემდეგ არის კიდევ ბოლოს არის კიდევ თავად სკოლიოები დართული რა, ესე იგი ეს არის სკოლიოები დართული თვითონ უკვე პოლიტიკის ორ წიგნს. ესე იგი ნახეთ როგორ არის დანაწილებული. ფაქტობრივად ეს შესავალი თვითონ დიდა შემდეგ ეს უკვე სკოლიოებია წვრილი ასოთი დაწერილი. ძალიან საინტერესო რაღაცაა ეს სხვათა შორის ეს შესავალი ძალიან სასიამოვნო რუსულადაც საკმაოდ კარგი ინტერნეტია შეგიძლიათ მოძებნოთ. შესაძლოა ქართულშიც ეს წიგნი რომელიც არის იქაც შესავალია ქართულში აღარ მახსოვს წავი. ეხლა ესე იგი საქართველოში რო ვიყავი, ეხლა რო ვიყავი საქართველოში. მაშინ ეს წიგნი დისერტაციას რო წერდი პოლიტიკაზე, წერდი რაღაცა ლიტურგია და პოლიტიკა. მაშინ ეს არისტოტელეს ეს პოლიტიკის აი ამ წიგნითაც მაშინ შეძღანებოდეს 15 წლის წინამდელი ამბავია. ეხლა რო ჩავედი წიგნი იქ იყო და რო გამოვიყე კვლავ და წავიკითხე ერთი თემა მაინტერესებდა ფისიდულოს. ესე იგი ბუნებით მონის შესახებ და ერთი თავი აქვს მთლიანად, ესე იგი ამ კომენტატორს, არა არისტოტელეს კომენტატორს, ამ ბუნებით მონაზე აქვს. ესე იგი რას ნიშნავს ადამიანი იყოს ბუნებით მონა. და ნუ ამას განიხილავს ძალიან საინტერესოდ. და კიდევ ერთ ნაწილს აგიკითხავთ ქართულს, ესეც ვიყიდე ესეთი აი ოქსფორდის გამოცემა არის სამართალი ძალიან მოკლე შესავალი. და თბილისში რო ვიყავიო, გავთუბილი ვიყავიო, ეს პატარა თვითონაშიც დავიკითხე სამართლის შესახებ საკმაოდ კარგი შესავალიაო და აქაც წერია ესეთი რაღაც. სამართლიანობის ჯერ ძალიან საინტერესო ის არის. კანონს როგორც ეს მე მესმის, ორი უდიდესი მიზანი აქვს. დაიცვას წესრიგი და აღასრულოს სამართლიანობა, დაიცვას წესრიგი და აღასრულოს სამართლიანობა. და ორივე ერთმანეთს ყოველთვის არ ემთხვევა. ეს თანამედროვეობისთვისაც აიხა რომ პრობლემები რო გაქვს მოსმენებში და რაღაც. ის ვისი ძალისხმევა წესრიგის დაცვისკენაა მიმართული, სამართლიანობაზე წინ დადგენილ წესს დააყენებს. ხოლო ვისთვისაც საჩივრების დაკმაყოფილება უფრო მნიშვნელოვანია, ის სამართლიანობის აღსრულებას მეტ მნიშვნელობას ანიჭებს. ეს ჩემი ბრალი არ არის, ის სამართლიანობის აღსრულებას მეტ მნიშვნელობას ანიჭებს. მართებული გადაწყვეტილება ამ ორ შორის შესაბამისი წონასწორობის შენარჩუნებაა. ეს ბალანსი, ანალოგიის ბალანსის თუ არის შენარჩუნება. და შემდეგ მოდის ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რომ ვიძახით რომ გვინდა ცარიელი მშვიდობაც მეყოფ ხო სტაბილურობა გვინდა თუ წესრიგი გვინდა თუ გვინდა რომ სამართლიანობა იყოს. ესეც ნიშნავს სახელმწიფო უნდა იყოს, მაგრამ სამართლიანობა არ ნიშნავს წესრიგს და წესის დაცვას. ზოგჯერ ნიშნავს ამ წესის სამართლიანად გამოყენებას. ამიტომ არის სასამართლო, თორე წესები რო იყოს, ესე პირდაპირ წესების პოლიციას რო შეელოს წესების დაცვა, ესე იგი სამართლიანობის დაცვა, მაშინ პოლიცია, ამიტომ რა პოლიციურ რეჟიმი არ მოხდოს ხოლმე რა. ესე იგი სამართლიანობისაკენ სწრაფა ნებისმიერი სამართლებრივი სისტემის საფუძველში უნდა იდოს. ესე იგი წესრიგზე კი არ არის ლაპარაკი, ამას სამართლიანობა არის. თავად. სამართლიანობასთან კანონის ფაქტობრივ გათანაბრებას გრძელი ისტორია აქვს. ამ მოსაზრებას ვაწყდებით ძველი ბერძენი ფილოსოფოსების ნაშრომებში, ბიბლიასა და აღმოსავლეთ რომის იმპერატორ იუსტინიანეს კოდიფიცირებულ სამართალში. სამართლიანობის კონცეფციის ანალიზის დროს სიცხადისაკენ სწრაფად უპრობლემოდ არ ჩაუვლია. როგორც პლატონი, ისე არისტოტელე მისი უმთავრესი მახასიათებლების გამოკვეთას ცდილობდა. არისტოტელეს მიდგომა ამოსავალი წერტილია სამართლიანობის შესახებ ნებისმიერი დისკუსიისათვის. ის ამტკიცებს, რომ სამართლიანობა მდგომარეობს თანასწორებისადმი თანასწორად და არათანასწორებისადმი უთანასწოროდ მოპყრობაში. მათი უთანასწორობის პროპორციულად. ხედავთ ის პროპორციულად. არისტოტელე აღიარებს, რომ თანასწორობა სამართლიანობაში შეიძლება იყოს ან არითმეტიკული დაფუძნებული შესაბამისი პირების იდენტობაზე, ან გეომეტრიული იმავე პროპორციის შენარჩუნებაზე
დაფუძნებული და ერთმანეთისაგან განასხვავებს ერთი მხრივ კორექციულ ან კომუტატიურ მართლმსაჯულებას და მეორე მხრივ გამანაწილებელ მართლმსაჯულებას. პირველი სახის მართლმსაჯულებას აღასრულებენ სასამართლოების სისხლის სამართლის დანაშაულების ან სამოქალაქო სამართლებრივი გადაცნობის დროს. ის მოითხოვს ყველას თანასწორად მოექცნენ. მეორე სახეობას გამანაწილებენ მართლმსაჯულებას მისი მტკიცებით შეუძლია ყველა ღირსების ან დამსახურების მიხედვით მიაღოს პატები. არისტოტელეს აზრით სწორედ ეს უნდა იყოს კანონმდევლის უმთავრესი საზრუნავი. ესე იგი, აქაც ხედავთ, რომ არისტოტელეს იმავე პრინციპი მოაქვს, რა, რომ თანასწორებს მოგიტეხა ყველასა მომიტეხე ჭადი, მაგრამ მე, როდესაც ყველი არ აგაგ და მშიერი ხარ, მაშინ მე უნდა გაგინაწილო, ხო? გაგინაწილო. მაშინ მე უნდა გაგინაწილო, ამიტომ შეერო არ მოკლე სამართლობა ეს იქნება, ხო? დაახლოებით ესეთია და აი აქ უკვე, როდესაც შემოდის არისტოტელეს მთავარი ეს პრინციპი, რომ იპეროხის ანალოგია, ესე იგი აღმატებულობის ანალოგიის მიხედვით. ანალოგიის მიხედვით, პროპორციის მიხედვით და არა პირდაპირ, ეხლა შენ გაკლია და მოდი მე და შენ გავთანასწორდეთ. ესეთ რამეზე კი არ არის. არამედ იმის მიხედვით რამდენი შეგიძლია და შემდეგ აი ამაში წერი, უკვე აი აქ განიმარტება ეს. ესე იგი ეს არის ეთიკაზე ლაპარაკი, რომელიც ავტორს გადმოაქვს უკვე პოლიტიკაში, ესე იგი ქალაქი როგორ უნდა მოეწყოს და ბუნებით მონასთან დაკავშირებით, ესე იგი ბატონსა და მონას შორის დამოკიდებულება და ჩვენ ხედავთ სამართალიც არისტოტელესთან ესე არის, სამართალი ისე უნდა მოხდეს, რომ ყველას იმის ანალოგიით მიეცეს რა განსხვავებაც არის. ესე იგი ყველას ერთი კანონი და ერთ ზომაზე კი უნდა მოეჭრას. მაგალითად მდიდარს წაართვე და ღარიბს მიეცი. ხო ღმერთი როგორ წაახდენს არსენას, ხო? მაგრამ წაახდინა არსენა, ხო? წითელ პარასკევს გაუტყდა რა ეს. მახვილი და მაგიტომაც გარდაიცვალა, მოკლეს, ხო? არის წაახდინა ღმერთმა არსენა, იმიტომ რომ ჰიუბილისი დაემართა მაგასაც, ხო? ის მაგქნა და ის წითელ პარასკევს წითელ პარასკევს ღვინო დალია, ხო? ხო და ესე იგი ესეთი გამოდის, ხო, სხვაგან წავიდა გონება. ხო, მაგრამ ესე იგი არ არის ესე მდიდარს წაართვე, ღარიბს მიეცი, გაათანასწორე სოციალიზმი, რატომ არიან მდიდრები, რატომ არიან ღარიბები, ეს მემარცხენეობის ეს ლიბერალური იდეები. ამასთან სხვა მომენტი შემოდის, ესე იგი როგორ არის არისტოტელეს სამყარო როგორ არის ესე იგი კანონი, ეთიკა და პოლიტიკა და პოეტიკა როგორ არის ერთად გაერთიანებული. აი ეს მეთოდი იმისა, როგორ თუ ესე იგი ეს იერარქიულობის მეთოდი, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია ბატონებზე და მონებზე, რა თქმა უნდა, ბავშვებზე, ქალებზე, მსახურებზე და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, ეს არის ქალაქი მისთვის არის იერარქიული სისტემა არისტოტელესთვის, სადაც მისი ერთი მხრივ იერარქია ეს რიგიდულად ჩანს, რაც შემდეგ, დღეს გვაქვს, ხო, ეპისკოპოსების პრობლემა, ეპისკოპოსების როლი ეკლესიაში, საპატრიარქო არის თუ არა, თავად ეკლესია რამდენად ასახავს თავად ეკლესიის ბუნება, საპატრიარქო ასახავს თუ არა ის ესე იგი ეპისკოპოსის როლი როგორია ეკლესიაში, ეკლესიის სტრუქტურაში, ამ იერარქიულ სტრუქტურაში, სადაც არის ღმერთი, ეპისკოპოსი, მღვდელი, დიაკონი და საერო ხალხი, ხო? და ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს თუ ესე არის მხოლოდ ესე მაგალითად დედის ჭერიძე რომ გადმოსცემს ამ თემაზე რომ ლაპარაკობს და წერს ისე აღწერს ამას ყველაფერს თითქოს
აი ეს სტრუქტურა, ესე იგი ღმერთისგან ჩამწამოსული მადლი პირდაპირ მხოლოდ აი ამ შეეზღე ჯერ მოდის ეპისკოპოსთან, მე ეპისკოპოსი ხუდერლებს უნაწილებს, ან ეპისკოპოსი პირდაპირ შეუძლება ადამიანს გაუგონო, ვისაც უნდა უკვე იმას უნაწილებს, მაგრამ აუცილებლად ეპისკოპოსი დგას მათ შუაში. რაღაც ესე გამოდის, რა თქმა უნდა, ეს ალბათ არ ფიქრობს, მაგრამ რაღაცა მიზანი ქონდა მას, როდესაც ამას წერდა, დარწმუნებული არ ვარ რა მიზანი ქონდა, მაგრამ ის ძალიან ისე აღწეს რიგიდულად, ესე იგი მოუქნელად აღწეს ამ სისტემას. ხო და აი მაგრამ მე იქ მაგ კიდევ სხვა ადგილას ნალაპარაკები რომ ეს სისტემა რომელიც საბოლოო სახე ეს იერარქიულმა სისტემამ ესე თქვა ჩაფოლადებულმა გამოდნობილმა გაქოვებულმა ან თუნდაც გამარილებულმა გაუხეშუებულმა მოუქნელმა სისტემამ თავისი აპოგეას მიაღწია დიონისე არეპაგელთან, რომელიც საფუძვლად დაედო შემდეგ მთლიან ეკლეზიოლოგიას, მართლმადიდებლურ ეკლეზიოლოგიას და არა მხოლოდ მართლმადიდებლს, არამედ დასავლურსაც თითქოს და აქ ჩნდება საკითხი რამდენად არის ხა თავად დიონისე არეპაგელი ისეთი ავტორიტეტული პიროვნება, რომ აი ხა მის ნათქვამს ამხელა როლი მიუბრალოდ ეს რა თქმა უნდა დიონისე არეპაგელი თან საეჭვოდ ფსევდო დიონისეზე ვლაპარაკობდა საერთოდ კვლევების მიხედვით ის აშკარად საერთოდ არ ჩანს მართლმადიდებელიც ესე იგი მერკი გამართლმადიდებელი ესე იგი რაღაც საეჭვო პიროვნება არის საეჭვო წიგნი არის და უცებ ეს წიგნი ხდება ბაზისი მართლმადიდებლური დღევანდელი თვითონ ეკლესიოლოგიის ეს და დაესმება კითხვა რამდენად ეს დიონისე არეპაგელი უნდა მივიჩნიოთ ესე იგი უცდომელ წყაროდ ეგ ერთი და მეორე უცდომელ საფუძვლად მაგრამ მეორე არის ესეთი რომ კი ბატონო თქვა მივიჩნიეთ რომ ის ძალიან დიდი ავტორიტეტის არის და მართლა ძალიან სერიოზული ფილოსოფიური წიგნია და თეოლოგიური ფილოსოფიური წიგნია და მაშინ როგორ გავაკეთოთ იქნებ თვითონ დიონისეში ესე იგი ერთგვარი დეკონსტრუქცია რომ მოვახდინოთ თვითონ იქ დიონისეში ხომ არ არის ადეკვატურად გვაქვს გაგებული კი დიონისე ჩვენ ან მაგალითად ეკლეზიოლოგია რომელსაც ახლა ჩვენ წინ წამოვწევთ სადაც ეპისკოპოსი არის ფაქტობრივად მადლის წყარო და ღვთაებრების წყარო ეკლესიაში რაც არ უნდა ელაპარაკოს ზიზულასმა მაგალითად არა მე ეს არ მინდოდა მე სხვა რაღაცა მინდოდა მაგრამ რეალურად აი ეს არის რომ ეპისკოპოსის გარეშე ეკლესია არსებობს და წმინდად ადმინისტრაციული მოწყობა აი ეკლესია რომ რომის იმპერიის მაგალითზე მოაწყო თავისი ადმინისტრაციულ ცხოვრებას ზიზულასი მას ონტოლოგიურ დონემდე აყავს ესე აყოფიერების 100-მდე აყავს და ამ შემთხვევაში ჩდება რომ ერთი მხრივ ის 18 ლექცია რაც მაგ მაგაზე მაქვს გაკეთებული ლექცია თუ რა ჩანაწერი რაც მაქვს გაკეთებული აქვე YouTube-ზე დევს გაკეთებული მასზეა სწორედ თუ როგორ ხდება თვითონ დიონისეს დეკონსტრუქცია, ესე იგი იერარქიულობის დეკონსტრუქცია, ესე იგი მოსპობა კი არა, ის მისი დაშლა და ხელახლა აწყობა, უკვე და იერარქიის სხვაბრევ გაგება, სხვანაირად გაგება, სხვაბრევ გაგება. და იქვე ვაპარაკობ, რომ დიონისეს ეს ესე იგი პასუხი არის, მთლიანად ეს იერარქიული სისტემა პასუხი არის პლატონის პოლიტიკაზე, რესპუბლიკაზე. ქართულად პლატონის სახელმწიფოზე. რეპუბლიკა ინგლისურად არის. გასუდარსტო რუსულად, ქართულად სახელმწიფო, სახელმწიფო და ისე უცნაურად არის. არა სახელმწიფოს ვამბობ ამ დროს იქ ქალაქზე ეკლაპარაკ, ხო, რესპუბლიკაზე. იქ ხელმწიფე არ არის. იქ დემოკრატია და სახელმწიფო, ესე იგი ხელმწიფე რო ყავს, ეს იყო მართლა შესაძლებელია, მე მგონი, ეს ხელმწიფე მთლიანად ამახინჯებს პირდაპირ სათაური ამახინჯებს იმას რა ჩიგნი წერია იმ თუ თვითონ სიტყვა სახელმწიფოს ეტიმოლოგიას მიყვებით. ოკეი, და არისტოტელეც რა თქმა უნდა ანვითარებს სწორედ და ის იმავე ამოცანებს უყენებს საკუთარ თავს რაც პლატონი რომ დაადგინოს ეს იგი თუ არსებობს ესეთი ეკლეზიოლოგია მაშინ უნდა იყოს პოლიტიოლოგია შეიძლება თქვათ, ესე იგი სახელმწიფოლოგია, ქალაქლოგია, ქალაქმეტყველება. ხო, ეკლესიოლოგია ნიშნავს ეკლესიად მეტყველებას. თეოლოგია ღვთის მეტყველება არის, ხო?
და ეკლესიოლოგია ნიშნავს ეკლესია მეტყველებას. მაშინ ანალოგიად გქონდა ქალაქ-მეტყველება. ქალაქ-მეტყველება ეს ქალაქის შესახებ სწავლება და ეკლესიოლოგია სწორედ აი ამ ანტიკური ქალაქ-მეტყველების დავსრულებული სახეა. ამას რატო ვამბობ? იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა შემოაქვს ამ ქალაქ-მეტყველებაში, როგორ უნდა მოეწყოს იერარქიულად ქალაქს, სადაც არიან ბატონები და არიან მონები და კიდევ სხვა შემადგენლები, უცხოები, ასე ვთქვათ, უცხოები, არამოქალაქეები, მაგალითად მოგზაურები, ქალები, ბავშვები, ხედრები, ხელოსნები. ხო, აი ამ ასეთ ქალაქში, ესე იგი ამას ზრუნავს. პოლიტია მოქალაქობას ნიშნავს რა, აი ამ შემთხვევაში არისტოტელეს პოლიტიკა ნიშნავს ქალაქ შესახებ. ქალაქ პოლიტიკა იქნება ქალაქ შესახებობა რა, ესეთი საქალაქო პოლიტიკა ეს პირდაპირ სიტყვაზე და გეგმა საქალაქობა ესე იქნება პოლიტიკა ის რაც ქალაქს შეეხება რა და ამას აღწერს და სწორედ აი ამ კონტექსტში შემოაქვს აი ეს მეგობრობის თემა და ის ამბობს ესეთ რაღაცას დააკვირდით რომ ქალაქი უნდა შედგებოდეს მეგობრებისაგან ესე იგი ადამიანები უნდა იყვნენ მეგობრები აი აქ ხო ჩამოყალიბებული აქვს რომ მეგობრობა შეიძლება იყოს ერთმანეთსა სიამოვნებთან ყოფნა кейფი მაგალითად მეგობარი ქართული სიტყვა ხო ამას ერთად რო შეჭამენ რა გვერდი გობიდან ხო დაახლოებით ურთიერთსარგებელზეა ლაპარაკი ასევე ურთიერთსარგებელზე ესე იგი მომიტეხა ყოველთ მოგიტეხა და ეს მე და შენიც სარგებლობაა მაგრამ ეს თანასწორთა შორის. ესე იგი, ვისაც მე ყველი მაქვს, შენ ჭადი გაქვს, იმას ის გაკეთება შეიძლება ამას ეს კარგი, ამას უნაწილებთ რა და აქ უკვე პირდაპირ გადანაწილება ხდება რა ამ შემთხვევაში. პროპორციული კი არა ხდება, პირდაპირ გადანაწილება ხდება. შენ ამას მოწე, მე ამას მოგცემ. მაგრამ რა ვქნათ ხე იმ შემთხვევაში თუ ლაპარაკია ქალაქში მარტო მოქალაქეები ხარ ცხოვრობენ, აი როგორც გითხარით მოგზაურები ისინიც იმაძეც ხო უნდა გავწევდეს კანონი. აი კანონის მიხედვით თუ უკვე ლაპარაკობს არისტოტელე, აი განმარტებას ეძლევა, აი ამის ქართულიც უკვე ვერასწორად სოციალისტურად აგე სოციალისტურ დროს არის თარგმნილი, რუსული თარგმანი საერთოდ ვერაფერს ვერ გაიგებ იქიდან, შინაარსი არ გამოდის. ბერძნულში საკმაოდ ეს ანალოგოს იპერეხუსა, ესე იგი იპერეხო არის ორნაირად შეიძლება ითარგმნოს ეს იპერეხუმაც ნახავთ თემს. Analogom tes იპეროხეს აპოდიდონე იპეროხეს რაც ანალოგის მიხედვით ესე იგი განსხვავება რაც არის აი ამის ანალოგიურად მიეცემოდეს უნაწილდებოდეს და ამის მთავარი პრინციპი არის რომ ქალაქში ამ იერარქიულ დასაკარგი ქალაქმა თვითონ ფუნქციონიროს აი როგორც აქ არის სამართლიანობით რომ სამართლიანობა აღსრულდეს რომ ადამიანმა ყველა მიიღოს იმის შესაბამისად რაც ისი უნარიც მას გააჩნია ეს მე დრაშია საქმე ესე წარმოიდგინეთ ეხა ბატონი არის და ეს მონა არის მაგრამ მონა ბუნებით მონაა ხო რატო რაღაცე მიზეზის გამო მაგრამ იმაზე კი არ არის ლაპარაკი რომ ყველა მონას ერთნაირად უნდა მოექცეს და არამედ ეს მონა რამდენად არის შესაბამისობაში თავის ბატონთან ესე იგი მათ შორის შეიძლება ეს მონა ძალიან განათლებული ხელოვანი რაღაც ადამიანი ისეთი იყოს უკვე იმას აი ეს განსხვავების შესაბამისად მიეცემა გაუნაწილდება ეს ყველას ერთნაირად კი ყველას ერთი სალაფავი კი არა აქ მონას ან ყველას ერთნაირად ზემოდან ქვემოთ კი არ უკვე ჩმორი ხარ და მე მაგარი ვარ არა არამედ სწორედ ეს დაყოფა მონასა და ბატონ შორის სწორედ იმიტომ არის ეს იერარქიის თავალი მიზეზი იმაში მდგომარეობს რომ ერთმანეთს ისე ყველას მე კომუნისტში როგორ ყველას თავისი ნიჭის მიხედვით თავისი უნარის მიხედვით ეს მართლმადული იერარქიას ამაზეა რომ შენ იერარქი ხარ ზემოთ იმიტომ ხარ შენი იერარქი და შენი იერარქობა ამაზე მდგომარეობს რომ ეკლესიამ ისე ფუნქციონირებს რომ ეკლესიაში აღსრულდეს სამართლიანობა იმიტომ რომ თავარი პრინციპი რასაც ქრისტეზე არის რასაც ქრისტეს მიაწერენ ქრისტეში ხედავენ ეს არის სამართლიანობის აღსრულება განპირობებულობა არის თავად იესო ქრისტე
სიტყვა ღვთისა, ესე იგი ღმერთის სიტყვა, ღმერთის რაციო, ღმერთის პრინციპი, რომელიც განკაცდა, არის სამართლიანობა. ეს არის იმიტომ რომ აი ადამიანი დაეცა და უნდა ადამიანი უნდა ახსულდეს სამართლიანობა და რაც ჩაიდინა ადამიანმა იმის გამოსასყიდი უნდა მოხდეს. ეს სამართლიანობის პრინციპი თავად მე შექმენი შენ დაეცი, მაგრამ მე პასუხისგებელი სამართლიანობის პრინციპის განხორციელება და პიროვნების დონეზე აყვანა არის თავად იესო ქრისტე და მას უწოდებენ ილიო დიკეუსინის სამართლიანობის მზე აღმობრწყინდა სიმართლისა მზე სიმართლისა ჯერ ქართულად ესეა სიმართლე, მაგრამ ახალ ქართულში კი დიკეუსინის პერსონები ამბობენ. აი ეხლა მაგალითად სექტემბერში ღვთისმშობელი რომ იბადება, ღვთისმშობელო შენი დაბადებითო საფუძველი ჩაეყარაო, რომ გამობრწყინდებაო სამართლიანობის მზეო. ესე იგი სექტემბერით იწყება ახალი წელი, ხო? საეკლესიო ახალი წელი და პირველი რაც ხდება სექტემბერში იბადება ღვთისმშობელი. და სექტემბრიდან წამოყოლებული აი ეს მოტივი არის, რომ სამართლიანობის მზე უნდა დაიბადოს, ესე იგი დღე იკლებს. როგორ არის სექტემბრიდან შესამჩნევია რა დღის დაკლება დაიკლებს და ღამე იზრდება დღე იკლებს და მაგრამ შენ უკვე ღვთისმშობლის დაბადებით ამ ზრდად სიბნელეში შენ იცი რომ აი როცა უკვე სულ ყველაზე მეტად დაეცემა და დაპატარავდება და ბოროტება მაქსიმალურ სიბნელე ბოროტების მაქსიმალურ უსამართლობის სიბნელე მაქსიმალურად მოედება კაცობრიობას სწორედ იმ მომენტში დაიბადება ზე სამართლიანობის და ამაში მე წინასწარ გავჭერდა ღვთისმშობლის დაბადებით. ეს მოტივი გასდევს, სამართლიანობის მოტივი გასდევს ძალიანად, აი ამ ქრისტეს დაბადებას და მოლოდინს სამართლიანობას. ამაზე ადრეც ვილაპარაკე, როდესაც იქ კაბასილაზე ვლაპარაკობ, რომ ის ვისაც სამართლიანობა, ვისაც ტირანი არ ზურს, ვისაც საძულველი არ არის უსამართლობა, ქრისტე რო ჩავიდაო ჯოჯოხეთშიო და მიიტანა ეს სამართლიანობა სინათლე, იმათმა არ მიიღესო ქრისტე ფეხებზე ეკიდა. ესე იგი სამართლიანობისთვის უნდა იბრძოლო პოლიტიკაშიო. თუ ტირანია მეფე, ან ტირანია მთავრობა, ან ტირანია ეპისკოპოსი, ის უნდა გძულდეს, შენ და ყველა საშუალებას ეძებდე და საეკლესიო იერარქიაც ის იმიტომ მოქმედებს, რომ სწორედ ეს უსამართლობა, ისეთი მექანიზმები შეიქმნოს, რომ ეს უსამართლობა დაიძლიოს. აი ეს მოდის პლატონიდან არისტოტელედან, არისტოტელეს როგორ არის ეთიკა, პოლიტიკა და კანონები ერთად თავს იყრის, რომ ქალაქმა, როგორც ერთმა ცოცხალმა ორგანიზმმა იფუნქციონიროს სამართლიანად და კანონიც ამას ეხმარება, ეთიკური მოწოდებაც ამას მიუთითებს, პოეტიკა, ესე იგი თეატრი, ხელოვნებაც ამის სამსახურში უკვე პოეტიკაში ლაპარაკობს, რომ ქალაქმა, ესე იგი, ჩვენი გაგებით ეკლესიამ, ჩვენ შეგვიძლია უკვე სახელმწიფოსაც გადავიტანოთ ეს, ისე იფუნქციონირებს ყველაფერი მისი სტრუქტურები რა შიგნის არის, კანონები, ჩვენი ეს ეთიკური წინამძღვარების, ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ისე, რომ ყველა ადამიანს თავის შეძლების დაკვარა, თავის უნარების და მიხედვით პროპორციულად გადაუნაწილოს. ესე იგი, ისეთი სახელმწიფო უნდა შექმნას, ისეთი ეკლესია უნდა შექმნას, თვითონ ადამიანს, რომელსაც რაღაცა ნიჭი აქვს, ისე წახალისდეს ამ ნიჭის მიხედვით, რომ სახელმწიფოს მოვალეობა არა, რომ ყველა ადამიანს მიეცეს საშუალება საკუთარი ნიჭის მაქსიმალურად გამოვლინების. ეს იყო სახელმწიფოს პრინციპი. არისტოტელესის ეს გამოვიდა ქრისტიანობაში, ეს გამოვიდა იმაში, რა ქვია, საეკლესიოში, ეს გადმოვიდა შემდეგ თანამედროვეობაში, ასე რომ ეკლესიას ვერ დაუპირისპირებ, აი თქოს პრემოდერნული იერარქიული სისტემა, ჩვენ ეპისკოპოსი მეფე გვინდა, არა, და თანამედროვეობა კიდე ბოროტი რაღაცაა, შეიძლება აი ეს ლიბერასტული
ფსევდოლიბერალური ეხლა რო რა ვიცი მე ყველას ათანაბრებენ აუცილებლად და განსხვავებას პობენ მათ შორის და პირიქით ამან ის კი გამოიწვია რომ მაგალითად პრივილეგიები აქვთ იმათ ვისაც ესე იგი პრივილეგია ვინც უნიჭოა ის პრივილეგირებული არის ესეთ რაღაცა ეს გადახრა მაგრამ მთლიანად აი არისტოტელედან მოყოლებული ბერძნულ-რომაული ქრისტიანული კულტურა დღემდე იმაინც ერთ აი ამ იდეალს ახორციელებს რომ ქალაქმა სახელმწიფომ და ეკლესიამ იფუნქციონოს ის რომ თვითოულ ადამიანმა მაქსიმალურად თავისი ნიჭის უნარის და მდგომარეობის მიხედვით პროპორციით მიენიჭოს მას და ეს არის მეგობრობა